bravo, არაჩეულებრივი შესრულება. მეგობრები, ეს იყო ნაწყვეტი სპექტაკლი და მძინარე მზეთ ნახავი და მადლობა მათ არაჩეულებრივი შესრულებისთვის. ეს ყველაფერი კი მანიშნებელია იმისა, რომ ვერის უბნის ტანც კლასი კიდევ ერთი პრემიერისთვის ემზადება 3 და 4 თებერვალს მარჯანიშვილის თეატრის სცენას, სწორედ ამ არაჩეულებრივ მოცეკვავებს უბასპინძლებთ, ასე რომ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს, საბალეტო სტუდიის ხელმძღვანელს ხალოტონ მაკა მახარაძეს და ბალერინებს ნატალია როგავა და თიკო მიქაია. მოგესალმებით და უმშვენიერესი მადლობა თქვენ ჯერ ერთი ასეთი შესრულებისთვის და ჩვენი დილის ასე გალამაზებისთვის. და ახლა კი საუბრისთვის დავიწყოთ საუბარი იმ სამზადისზე, რომელიც თქვენთან უკვე მიმდინარეობს. სამზადისი არის ძალიან სერიოზული. მე მინდა ხაზი დავსვა კიდე მაყურებლის გასაგონად, რომ ჩვენ არ ვართ პროფესიული სკოლა. ეს არის სამოყვარულო და ვისაც უნდა, ვისაც აქვს სურვილი, ვისაც უყვარს. უმეტესად არის შემთხვევები, როცა მშობლებს დედებს თავისი აუსრულებელი ოცნება ბავშვებს მისცეს ამის საშუალება და ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრი ბავშვია ჩვენთან და 6 სპექტაკლი გვაქვს და 6 სხვადასხვა შემადგენლობა. აჰა. ძალიან კარგი. ხო და ეხლა ძალიან ძნელი იყო არჩევა, რა თქმა უნდა, ბავშვების, მაგრამ ესენი კარგები არიან და ყველა კარგები არიან. ყველა კარგები არიან. გავუტოდო მაგა ბალეტზე რომ ვისაუბროთ, მძინარე მზეთ ნახავი, არც თუ ისე მარტივი ბალეტი, მოდით თქვათ. აბარა. როგორია თქვენეული ვერსია, რომელსაც იხილავს მაგა? აა, ისეთ არის. ჩვენ დავარქვით ასე ჩვენს ვერსიას, ქორეოგრაფიული ფანტაზია პეტიპას ქორეოგრაფიის და საერთოდ რეჟისორის. ხო და ჩვენებური, რა თქმა უნდა, ჩვენ იმას ვერ ვიცეკვებთ ერთდროს, თლათ ჩვენებურად არ გაგვიკეთებია, იმას დავეყრდენით. და ბავშვები ცმაყოფილები არიან, მე მგონი, ზოგიერთი ერთი ავრორაზი, საგემ თავარი გმირი, ვარდისფერი, ეს 16 წელი რო შეუსრულდება, ახლა ვიცეკვებს ამას და ქალბატონი თიკო კიდევ არის ფერია. აჰა, და ეს სიკეთის ფერია, სიკეთის. მოდით გითხარით მაშინ, თავად მიკროფონს მოგაწოდებთ, მოდი ავრორასგან დავიწყოთ. ავრორას დავიწყოთ. გითხარით, როგორ გრძნობთ ამ როლში თავს და რა მოგწონთ ყველაზე მეტად ამ სპექტაკლზე მუშაობის პროცესში? ძალიან მიხარია, რომ ავრორა ვარ და ძალიან მადლობელი ვარ მასწავლებლისთვის, რომ ამირჩიეს მე ამ ტელევიზიაში გაწევის. როგორი რეაქცია ქონდა? მითხარი, რომ გაიგე, რომ ავრორა უნდა ყოფილიყავი მთლად. ბედნიერი. ცისფერი ფერია რას გვეტყვის? რა არის ყველაზე რთული, აი, თქვენი როლის შესრულების დროს? ყველაზე რთული არის ჩვენი როლის შესრულებისას მუსიკას ჩაწდებამდე აყვე, რომ მოხდე შენს როლს. აჰა. შესანიშნავია, რომ ახალგაზრდა არტისტებს დაუბრუნდებით ოდნავ მოგვიანებით. კაპიტან მაგა, თქვენთვის ალბათ ემოციური უნდა იყოს კონკრეტულად ეს წარმოდგენა, რადგან ავრორას როლი თქვენ შეგისრულებიათ. მე წლების წინ როცა დავამთავრე გამოსაშვების საღამო. ხო, საინტერესო არის რითი განსხვავდება ის ძინარე მზე თუ ნახავი, რომელშიც თქვენ ასრულებდით როლს იმ ავრორასთან, რომელსაც დგავთ ახლა. იცი რაშია საქმე? ის ავრორა და საერთოდ ის სპექტაკლი ვახტანგ ჭაბუკიანის ქორეოგრაფია იყო და ჩვენ ასე ვთქვათ, ვიყენებთ პეტიპას. ვიყენებთ, ასე ვთქვათ. ხო და ეგარი და ეგ, მაგრამ ჩემთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო ეს ძალიან. თუმცა პროფესიული მიმართულებითაც რომ ვისაუბროთ, აი დროთა განმავლობაში ხომ ამდენი წელი გავიდა, როგორი იცვლება დღეს უკვე ეს ქორეოგრაფია, როგორი ხედვები იყო მაშინ და როგორი დღეს? კლასიკური სპექტაკლები და ბალეტები არის პრაქტიკულად ხელუხლები, მაგრამ რედაქციები კეთდება. ისევე როგორც ახლა ჩვენ რედაქცია გავაკეთეთ, ხო? და გვანცა გავაშელმა გააკეთა რედაქცია. დე. ჩვენ პედაგოგები აგერთგანან თაკი იმედაშვილი და ქალბატონი მარია კუბაიძე აგერთგანან და უყურებენ თავის ბავშვებს. დიდი სიამაყით. დიდი სიამაყით. ბიჭები ჩვენ არ ყავს სტუდიაში, მაგრამ ყავს კეთილი ნების ახალგაზრდები. აჰა. მაგალითად, ახლა აი მარიამის ვაჟიშვილი გახლავთ პატივცემული დათა მაისურაძე. დათა ვიხილეთ. დათა ვიხილეთ. ხო, ესე ჩვენ პატარებით დავიწყეთ.
სუ პატარები არ არიან ეს, კიდე უფრო პატარები ძალიან. კი, მე ვწნანაფი თქვენი პატარები, უსაყვარლესები. გავატანო მაგ აი ეს კითხვა მინდა დავსვა ზუსტად. როგორია მუშაობის პროცესი, იმიტომ რომ პატარებთან, რომლებიც რეალურად ჯერ მე ნახე თქვენ ძალიან პატარები იყვნენ, კი მარჯვენა მარცხენაც იცოდნენ თუ არა? არ ვიცი. მარჯვენა მარცხენა. როგორია პატარებთან მუშაობა, იქ ხო? იცი რა, მე როგითხრა არ მიწევს პატარებთან მუშაობა. პატარებთან მუშაობს გოგოები მუშაობენ ჩვენი კიდევ რომლებიც აქ არიან თეკლა გვილავა ყავს გოგო გადასუნთლად ახალგაზრდა ამათზე უფრო ახალგაზრდა და ის სახერხებს ამას გოგოებსაც პატარები ყავთ მაგრამ თეკლას სუნთლად ორი წლის ორი წელი ნახევრის და ასე შემდეგ თუმცა ამას ეკიდენ წესით არიღებთ ხო 4 წლიდან 5 როგორია არასწორად ვიცი ესე ბატონო 5 და 8 კაპიტანო მაგ აუცილებლად მინდა გითხო თქვენი გასტროლის შესახებ რიგაში. საიდანაც და დაბრუნდით ცოტა ხნის როგორ ჩაიარა, როგორ შეგვთათ მაყურებელი თქვენი მოლოდინი როგორი იყო, როგორი გამოცდილება მიიღეს ბავშვებმა? აი გამოცდილება მიიღეს ნამდვილად. ჩვენ რიგასთან ვართ შესუსხორცებული შემილი ასე ვთქვა, იმიტომ რომ უკვე მეშვიდე ჯერ ვიყავით. ძალიან მოგწონს იქ ჩავდივართ, ძალიან კარგი პირობებიც არის, კარგი დაან ეხა ჩვენც უკვე აღარ გაგვიკვირდება არაფერი მორთვის ქალაქის ესა და იქ ძალიან ლამაზად არის და გვიყარს იქ გვიყარს ძალიან სიარული წელს რაღაც განსხვავებული იყო იმიტომ რომ ჯერ ერთი იყო ახლა ეხლა სულ რასაც უყურებთ არ ვიცი ეს მიდის ამაზე კი ხედავს მაყურებელი რო ხედავს ეს არის მაგნატო აჰა არ ეგონოთ ესე იგი კი ეს არის მაგნატო. ხო და რიგასთან მეგობრობთ ძალიან კარგად. ეხლა ვაპირებ საბერძნეთში წასვლას. იქაც უკვე მე-13 მიდიოდ. რაღაცა ესე რაღაც მოგვეწონება და შეგვიყვარდება ბავშვები ხო იცლებიან და კი ბატონო თიკოსთან და ნატალიასთან გადავინაცვლოთ ისე ჩვენ დინარემზე თუნახავი ვიხილეთ ახლა ფრაგმენტიდან კიდევ ვიხილოთ თუმცა კიდევ გაქვთ არაერთი დადგმა ხო რომელი გიყვართ ყველაზე მეტად რომელზე მუშაობა ან რომელი გერთულებად და რომელია ესეთი რთულად ან საოცნებო როლი თუ გაქვთ საერთოდ აი ეგეც საინტერესოა ჩემი საოცნებო როლი უკვე ასრულდა და ყველაზე მეტად მიყვარს ვიცი რომ ამას იყო ეს შემთხვევაში ჩემი საოცნებო როლი არის რომ ვიცე კონჟიზელი. და ყველაზე მეტად მეც ვიყურებს მაგნატონა. რა მაინტერესებს იცით გამოდინარე იქიდან რომ სამოყვარულო სტუდია. რას აპირებთ სამომავლოდ? ანუ პროფესიული კუთხით გინდათ რომ პროფესიონალი ბალერინები გახდეთ? დიახ. ასე თქვენ შემთხვევაშიც? კი. მაგრამ ცოტა ხობიცაც თლი მიყვარს ცეკვა. ძალიან კარგი. მოდი საუბრის მიწურულ სკალპტორ მაგა კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, როდის და საათ გამართება თქვენი ღონისძიებები. ხვალდაზეკ მარჯანიშვილის თეატრში. და ველოდებით მაყურებელს ძალიან გიყვარს მარჯანიშვილის თეატრი, როგორც სახში ისე ვართ. შესანიშნა მე დარწმუნებული ვარ საოცარი საღამოები ელოდება მარჯანიშვილის თეატრში. საღამოები და დღეები. და 2 საათზეა, 5-ზე და აჰა, მთელი საოცარი დღე. როგორი მოგ თქვით გადაინაცვლოთ ახლა სცენაზე? ამასობაში კი თუ ახლა შემოგვიერთდა ჩვენი მაყურებლებიდან ვინმე შეგახსენებთ რომ ახალი დღე ვერის უბრის ტანცკლას მასპინძლობ და არაჩოლებთ მაგამახარებს და მოცეკვავებს რომლებიც აი ახლა ემზადებიან იმისთვის რომ თქვენ შეგისრულონ ნაწყვეტი კიდევ ერთი მძინარემ ზეთუნახავი. ბოლო დარიგებებიც მიიღეს ქალბატონი მაკასგან. მიიღეს ბოლო შენიშნები ასე ვქვა. აბა გიყურებთ. ჩვენ კი უნდა დავემშვიდობოთ სანდრო ჩვენს მაყურებელს ამასობაში გავიდა მეგობრებო 2 საათი. მადლობა თქვენ რომ გიყურებდით. ახალი დღე დღეს სრულდება, თუმცა ორშაბათს ჩვენი კოლეგები აუცილებლად უცვლელ დროს უცვლელი ადგილიდან მოგესალმებიან. გემშვიდობებით, ბენიერ დღეს გისურვებთ და გიტოვებთ არაჩვეულებრივ არტისტებს.